a shout and let it all out. We say, oh, we are, we are, we are. Say, oh, we are, we are, we are. We saying, oh, we are, we are. No, it's something wholesome. ეხლა მივდივარ უნივერსიტეტში, აკადემიაში. დიდებისთვის არის ბაღი, მამა. თან სწავლობ. შენც რო გაიზრდები, მამა, წახვალ დიდების ბაღში. რომელსაც ქვია აკადემია ან უნივერსიტეტი. დავიწყოთ. გამარჯობათ ყველას. ამერიკული სამზარეულო ხო ბუნებრივად, ხო, არის სამზარეულო, რომელიც ითვისებს სხვა ქვეყნებიდან კერძებს. ემიგრანტებმა ჩაიტანეს თავისი კულტურა, თავისი რეცეპტურები და სუნელების და ყველაფერი, რაც იქ არისო, ხო? და შექმნეს თავისი სამზარეულო. დღეს ჩვენ გავაკეთებთ ჩიზბურგერებს, იმიტომ რომ ამერიკელები ყველაზე განთქმულები არიან ჩიზბურგერები. ერთადერთი არის იმიტომ გემრიელი, რომ საქონლის ხორცის სხვადასხვა ნაწილების ნაერთია. გემოს მაგით იჭერენ. იღებენ სიტყვა sirloin, sirloin არის უკანა ნაწილი, იღებენ chucks, ხო, chuck არის კისერის ნაწილი, მაგათი ნაერთი. ზოგიერთი აი მასიური რესტორნები, რომლებიც არის, ხო, იყენებენ კუცაც. ხო, მაგრამ ნუ კუდი ცოტა უფრო ისეთ სპეციფიურ გემოს აძლევს და ამიტომ ჩვენ დღეს მაგას არ გავაკეთებთ, ხო? თითოეული ბურგერი ხა სუნელებითაც განსხვავდება ერთმანეთისაგან. ეხლა ვახოს აქვს გაკვეთილი და ასწავლის ამერიკული სამზარეულოდან რამოდენიმე კერძს. იმედი მაქვს დაგვიანებისთვის ორიანს არ დამიწერს. აი, დავიწყოთ. საქონლის ხორცი ავიღეთ, მარილი, პილპილი, ძირითადად, ვა, თა, კიდევ ერთი სტუდენტი გეყოლება დღეს ჩემისა. დააგვიანე. იმედი მაქვს ნიშანს არ დამოკლებ. არა, ბოლოში. ნიორის ფხვნილი. ხახვი. ცოტა ძირა ძალიან უხდება საქონლის ხორცს. პაპრიკა და მდოგვი. კვერცხით არ ვაკეთებთ, არ მინდა რომ შეიკრას, პირიქით მინდა წვნიანი რო იყოს. დღეს ვახოს ვუჯერებ ყველაფერს. უნდა ვიყო დღეს საუკეთესო მოსწავლე და მივიღო 5-იანი. ძალიან მაგარი ფორმა. ხო, შეკარით, აი ეგრე, ხო, სწორედ აკეთებ. კარგია. როგორც ვახომ გვასწავლა, ჰამბურგერი და ჩიზბურგერი ეს არის ამერიკული სამზარეულოს განუყოფელი ნაწილი. რამოდენიმე ვარიანტი უკვე მოვამზადეთ ბურგერების, მაგრამ ვახოსგან განსხვავებით მე გადავწყვიტე, რომ ბურგერის ფუნთუშის გამოცხობაც გასწავლოთ. 500 გრამი ფქვილი, 1 ჩაის კოვზი საფუარი, 1 ჩაის კოვზი შაქარი, მარილი, დაახლოებით 1 ჩაის კოვზი. თბილი წყალი არ უნდა იყოს ცხელი. ცხელი ჩააგდებს ცომს და აღარასოდეს აღარ ამოვა. კარაქი 2 სუფრის კოვზი გამდნარი და 1 კვერცხი. ვიწყებთ ზევას. უნდა მივიღოთ რბილი ცომი, არ უნდა იყოს მაგარი, იმიტომ რომ მე უნდა ლამაზად ამოვიდეს და იყოს ძალიან რბილი და ნაზი ფუნთუშა. გადავაფაროთ ტილო და დავტოვოთ 1 საათი თბილ ადგილას, რადგანაც ცომის მასა უნდა გაორმაგდეს. გავიდა 1 საათი, აი ესე კარგად უნდა ამოვიდეს ცომი. აი ესეთი ნაზი და რბილი ცომი მივიღეთ.
აი ესე ხელით გავაკონტროლოთ, რომ თანაბარი სისქის იყოს ყველგან და გავჭრათ თანაბარ ნაჭრებად. ისე რომ დიდი გუნდები გამოგვივიდეს. აქ გვაქვს გამოსაცხობი ფორმა და ეხლა ცომის აი ამ ნაჭრებს უნდა მივცეთ მრგვალი ფუნთუშის ფორმა. ხელით აი მივცეთ სიმრგვალე, ისე რომ გლუვი ზედაპირი მივიღოთ. გამოგვივიდა ბურგერის 5 ფუნთუშა, მაგრამ ეს ჯერ ყველაფერი არ არის. ფუნთუშებს უნდა გადაუსვათ კვერცხის გული. ფუნთუშებს შეგვიძლია მოვაყაროთ ან სეზამის მარცვლები, ან ამ შემთხვევაში მე მაქვს ყაყაჩოს თესლი, რომელიც ძალიან მოუხდება. ვიზუალურადაც და გემოთიც. ვაცხობთ 15-20 წუთი 200 გრადუსზე. წავედით. ფუნთუშა გამოვიდა არაჩვეულებრივი და დამიჯერეთ ბევრად უფრო კარგი ვიდრე რასაც ვყიდულობთ. ეხლა დავიწყეთ ბურგერის აწყობა. ხორცის ფარში, პომიდორი, მჟავე კიტრი, ზეთი, რა თქმა უნდა, შესაწვავად, ხახვი, სალათის ფურცლები, ვორჩესტერ соуსი, მაიონეზი, მარილი და ყველი. პირველ რიგში ჩვენ დაგვჭირდება ფარში. უნდა დავუმატოთ პილპილი, მარილი, კარგად ამოურიოთ და ჩემი საყვარელი პროცესი, რომელიც ვახო მასწავლებელმა მასწავლა. ავიღოთ დაახლოებით 150 გრამი ფარში და ცემოთ. ველურია ამერიკული სამზარეულო ნამდვილად. აფა, კარგად უნდა გახურდეს მაღალ ცეცხლზე. დავუმატოთ ზეთი ცოტა. უნდა იყოს მაღალი ცეცხლი. აი დაახლოებით სტეიკის შეწვის პრინციპია. მაღალი ცეცხლი, ერთ მხარეს 3 წუთი, მეორე მხარეს 3 წუთი. და თავარი. გავჭრათ ფუნთუშა. ძირზე წაუსვათ სულ ცოტა მაიონეზი, სალათის ფოთოლი, ყველი, გემრიელად შემწვარი ხორცი, ცოტა ვორჩესტერ соуსი, კიდევ უფრო წვნიან და გემრიელს ხდის ხორცს. პომიდორი, ხახვი. მე ვფიქრობ, რომ ხორცი და ხახვი იმდენად იდეალურად უხდება ერთმანეთს, რომ თითქმის ყველა კერძში ვხმარობ ხოლმე ხორცთან ერთად. და ქუდი. იდეალური ბურგერი. დღეს გავაკეთებ კიბორჩხალის ჰავაიურ სალატს. ამ სალატს საქართველოში ხშირად აკეთებენ, მაგრამ ერთი ინგრედიენტი მაქვს, ეს არის შაქარი. ნახოთ როგორი გამოვა. მე მგონი გემრიელი უნდა იყოს. დავიწყოთ კიბორჩხალის ჩხირები. დაახლოებით მაქვს 200 გრამი. საშუალო ზომის სტაფილო.
მე მგონი თბილისურ კიბორჩხალის სალატს არც დაფილოს უკეთებენ. კარტოფილი, მოხარშული, 3-4 ცალი გჭირდება. თქვენ ფანტაზიაზეა დამოკიდებული, თქვენ კუბებად დაჭრით თუ გახეხავთ თუ გაატარებთ. აქ მე კუბებად მიყვარს იგივე ზომა, როგორიც კიბორჩხალა დავჭერი. 3 ცალი მოხარშული კვერცხი, გავხეხოთ. ბევრი მაიონეზი არ გვინდა, აქ არის დაახლოებით 150 გრამი. ჰავაიური ინგრედიენტი, შაქარი, 1 ჩაის კოვზი, მარილი გემოვნებით, პილპილიც გემოვნებით და ეს ყველაფერი კარგად ამოურიოთ. სალათი თითქმის მზად არის, ამას გავაჩერებ ცოტა ხანი, რომ გაუჩდეს, ამას სოფაში ავიღებ ზეთის თხილს და შუაში გადავჭრე. ეს იქნება დეკორაციისთვის ცოტა ფერი, იმიტომ რომ ნახეთ როგორ არის აქ. გვაქვს ყვითელი, თეთრი, წითელი. შავიც ძალიან ესთეტიური იქნება სალათის ფოთოლთან. ანუ გვექნება ყველაფერი. თებში, დიდი თებში, ოჯახური თებში. სალათის ფოთოლი კარგად გარეცხილი. ტრადიციულად დანით არ ვჭრით. შუაში ცოტათი პატარა ორმოს გავაკეთებ თითქოს და წამოვიდა სალათი. კიბორჩხალის ჭხირების სალათი ჰავაიურად მზად არის. თამთოს კი არ მოსწონს ამერიკული კერძები და სამზარეულო, მაგრამ მე თუ მკითხავ ჩემის აზრით, ამერიკული კერძები არის სწრაფი და გემრიელი. იქ ბევრი დრო არ აქვს იმისთვის, რომ აკეთონ სახში კერძები. ასე რომ გავსინჯოთ სალათი. გემრიელია. ცოტა ტკბილია. ვითქვა შაქარი რო არ უხდება. მე არ ვარ დაკავშირებული ამერიკასთან ისე როგორც ვახო. ამერიკაში არ მიცხოვრია და სიმართლე რო გითხრათ, დიდად არც მიყვარს ამერიკული სამზარეულო. მაგრამ არის ზოგი კერძი, რომელიც ძალიან გემრიელია და ერთ-ერთია კაპკეიკი. ეხლა უნდა მოვამზადო კლასიკური კაპკეიკი. ძალიან მარტივად მზადდება, მარტივი ინგრედიენტებით. 1 ჩაის კოვზი, ცომის გამაფხვიერებელი, 1 ჩაის ჭიქა, დაახლოებით 200-250 გრამი გამოდის, 200 გრამი შაქარი, 1 მთლიანი კვერცხი და 2 კვერცხის გული. ცოტა მარილი რა თქმა უნდა, 100 გრამი არაჟანი და ბოლოს 125 გრამი რბილი ოთახის ტემპერატურის კარაქი. დავიწყეთ. პირველ რიგში ვთქვიფავთ კარაქს. არ დაგვეზაროს, კარგად თქვიფოთ ისე, რომ თეთრი გახდეს კარაქი. საკმარისია. შაქარი 200 გრამი. ვუმატებთ თლიან კვერცხს და 2 კვერცხის გულს. ვქვიფავთ. ესეც ასე. ვუმატებთ არაჟანს, ვანილს და სულ ცოტა მარილს. 100 გრამი არაჟანი, მარილი, ბევრჯერ მithქვამს, რომ სომს ყოველთვის სჭირდება ცოტა მარილი და რა თქმა უნდა ვანილი. ბოლო ეტაპი. ეს არის ფქვილი და 1 ჩაის კოვზი გამაფხვიერებელი.
პრინციპში დავასრულეთ, შეგვიძლია გადავიტანოთ ფორმებში და გამოვაცხოთ. ერთადერთი, რაც გვაქვს ფერადი, ეს არის გამოსაცხობის სილიკონის ფორმები. აი ამ ფორმებში გამოვაცხობთ cupcake-ებს. არც ცხიმი არ სჭირდება და არაფერი. პირდაპირ გადაგვაქვს მასა ფორმებში. ეხლა შევდგათ გამოსაცხობად და სანამ გამოცხობა მოვამზადოთ cupcake-ის კრემი. ვაცხობთ. სრულყოფილ cupcake-ს სჭირდება კრემი. ერთ-ერთი მთავარი ინგრედიენტია ხაჭოს კრემყველი. ეს არის მდნარი კრემყველი, რომელიც ფაქტურით გავს მასკარპონეს 200 გრამი. ასევე მნიშვნელოვანია კარაქი, უნდა იყოს მაღალი ხარისხის 100 გრამი. და რა თქმა უნდა, შაქრის ფხვნილი და ვანილი. დავიწყეთ. კარაქი უკვე სასურველ კონდიციამდეა მისული, შეგვიძლია ნელა-ნელა დავუმატოთ კრემყველი. ჯერ ცოტა, 2 სუფრის kovs. ვუმატებთ შაქრის ფხვნილს. და ბოლოს ვანილი. ეს არის ვანილის ესენცია, რომელსაც ასევე ბურბონის ესენციაც დაყვება. კრემი მზად არის. დაახლოებით 10 წუთი დასჭირდა, ძალიან მარტივი იყო. ეხლა დაახლოებით 20 წუთი, ნახევარი საათი უნდა შევდგათ მაცივარში და მერე მზად იქნება, რომ cupcake-ს გემრიელად მოვასხათ. cupcake-ები გამოცხვა, კარგად, აი ესე მოოქროს პროფერი უნდა მიიღოს. კრემით საკმაოდ ცივია, აი გამაგრდა მასა, გასქელდა ისე, რომ ლამაზად დაჯდება cupcake-ებზე. შეგვიძლია უკვე გადმოვიღოთ სილიკონის ფორმებიდან და მოვრთოთ cupcake-ები. ავიღოთ სპეციალური კრემის ქისა, რომელსაც სასურველი ფორმა შეგიძლიათ მისცეთ. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, შოკოლადი.
გავაკეთო შენი საყვარელი საჭმელი. Corn dog-ი. სასისკები, ცომში. ეს რა არის, მამ? ქვილი. ქვილი არ არის, ეს რა არის? მარე. მარილი. რა არის შენი საყვარელი საჭმელი? ხაჭაპური. ხაჭაპური. ამერიკაში რო ვიყავით, გახსოვს რას ვჭამდით? კი. სულ corn dog-ებს რო ვჭამდით, მამ? კი. Corn dog-ი არის ძალიან მარტივი ამერიკული კერძი. ეს არის სოსისი ცომში და შემწვარი ზეთში. დავიწყოთ? დავიწყოთ, მამ. ეს რა არის, მამა? ქვილი. ქვილი. ამას რა ქვია, იცი? პოლენტა. პოლენტა არის დაახლოებით სიმინდის ფქვილის მაგვარი, უბრალოდ ფერს აძლევს შეწვის დროს, აძლევს კარგ ყვითელ ფერს. 3 კოვზი. ეს არის სოდა, მამიკო, სოდა პატარა კოვზით. ბატო. იმიტომ რომ ბევრი არ გვინდა, მამა, სოდა მე ძალიან ცუდ გემოს აძლევს. აიღე ცოტათი, მაგდენი, ეყობა. მარილი პატარა კოვზით თუ დიდი კოვზით? დიდი. აი, დიდი კოვზით. ძალიან ბევრია, მამა, ძალიან ბევრია. აი, ამდენი. ეხლა ცოტა ზეთს მე ჩავასწავ, ცოტათი ზეთი გვინდა დაახლოებით 1 სუფრის კოვზი. შენ რა ქენი ამასობაში, ცი? წინ საქმე გავიდგათ. ხო გახსოვს როგორი იყო, მამა? აი ასე რომ გავაკეთებთ, აი ეს ჩავლებოთ. ხო? ეს მზად არის უკვე. ამასობაში მე დავამთავრებ ჩვენ ცომს, ხო? ცომის დასამთავრებლად და მაუკუხმატი. ვინდის. არა, კარგად მინდის რა. აუ ბოლომდე არ გამოიყვანა და გააჩერე იქა. სტოპ. შემდეგი. ნახე რა კარგად გამოგდის, მამა. გენები ყვირიან. ცომის დასამთავრებლად მინდა რძე. ო. ცოტათი რძე. სიმინდის ფქვილი. სოდა. მარილი, კვერცხი, რძე. კარგად უნდა ავთქვათ და უნდა გამოვიდეს ბლანტი და ცოტა ოდენი დაახლოებით 2 ჩაის კოვზი ზეთიც. ეს კონსისტენცია რაც მივიღეთ, უნდა გადმოვიღოთ მაღალ ჭიქაში, მაღალ კონტეინერში, რომ მე ადვილად ამოვაწოთ და ზეთში შევწვალ. ზოგადად corn dog გეკეთება ფრიტურში, მაგრამ ოჯახურ პირობებში ქვაბშიც ნორმალურად გაკეთდება. ამოვალოთ hot dog-ი ცომში და მოვათავსოთ ზეთში. აკრამდენი მაგ. ო, ეს მზად არის. გასოს ამას რომ ამზადებდით ხოლმე ჩვენ მამა? ამერიკაში პატარა რო იყავში, თუ არ გახსოვს? არა. შენ რამდენი corn dog შეჭა, მამა? მე აი ამ. მორჩით? მორჩით. მე კეჩუპი და მაიონეზი მომიტანე. დავადაბა. შეგვიძლია გავსინჯოთ უკვე, ხო? ერთი წალი აიღე. ჯო! მიეცით ამთას ერთი? ერთი მე. მადლობა. მე? ალბათ ნახოთ ერთი რა გააკეთეთ ერთად. corn dog-ი. corn dog-ი. ზად არის? სადარი და გემერია. და გემრიელია. ვერაფერს ვერ დავამატებ.